Shabat kore shuat rekwal etershia da zalian gansakutrebulo zainteresu stumrat. Kargi ambebit daubi. Ei batana kompozitori da muzikosi Zaza Marjanishvili sajubileo koncertistvis emzadeba. 55 წლის იუბილე და 50 წელიწადის სცენაზე. Განსაკუთრებული საღამოები უდება მსმენელს. Ორ შაბათის ღამის სიზმარე. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან გვიხარია რომ ჩვენი სტუმრები ხართ. Დიდი მადლობა. Didi Saramos, tu sem zadebit. Zalem nici nu am tarigheri, baton za zaist, cu un twist. Drugor mihvedit, am gadat cu atile bamdorom, kage ketabina Saramo, visi dam sa hurebari, este sa interesuari, sta visi ideea ei. Ela periaris, ai mai are cu nas brali, dar mi-a ubrat cel muzica. Dar tu ne vrei, ca eu am zis, ori da, mi-a tot mihvedit. Mă dit cu un tand David, o să o aramarto, ce mi-a dat ideea. Aramarto, ce mi-a brali, aramet. Didi დამსახურება არის ქალაქ თბილისის მერიის და საქართველოს კულტურის სამინისტროს. Ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ უწყების თავკაცებს, იმიტომ რომ არა მათი მონდომება, უბრალოდ ჩვენ ვერ შევძლებდით ამის განხორციელებას და ძალიან გვიხარია. Სავარაუდოდ მსმენელისაც, ხო? Ანუ თქვენ არ ქმნით მას მუსიკას, თუმცა ანუ იმდენად საინტერესო მიმართულება და რამდენად არის საქართველოს ბაზარი, რამდენად ყოფნის იმას, რასაც თქვენ ქმნით. Ანუ საინტერესოა ეს რაოდენობრივად მსმენელი თუ ყავს ამას. Ანუ როგორ გითხრათ, მე და გასტრებს ვაზავდი. Კონცერტამდე არის დარჩენილი 5 დღე, 4 დღე და არც ერთი ბილეთი აღარ არის. Ზუსტად ეს არის მასუხრე გემოვნებიან მუსიკას ხავ. Როგორ დაიბადა იდეა? Და როგორ მოხდა ამაზე მუშაობა? Გასაგებია ძალიან კარგია რომ ხარდაჭერის გარეშე თავსავთეს არ გამოვა, მაგრამ აქ უკვე ალბათ გუნდის მოკრეფა, ორგანიზება. Ისევე მე ვისაუბრე. Კი ბატონო, თითო ჩვენ წლების განმავლობაში არაერთი ღონისძიება გვაქვს გაკეთებული. Ჩვენ გვაქვს ესეთი შემოქმედებითი კომპანია, რომელშიც არის მხოლოდ და მხოლოდ 4 ადამიანი გაწევრიანებული. Ეს არის ვერა ყიფიანი, ნატო ბოჭორიშვილი, სხვათა შორის თქვენი ერთ-ერთი პროდიუსერი, კი ბატონო, თამარ გასალია და მუშაობთ, თქვათ, სხვადასხვა კონტრაქტორები გვაქვს და არაერთი უნდა ვიამაყო წარმატებული პროექტი გვაქვს გაკეთებული. Მაგრამ ახლა ზაზას განსაკუთრებით მიუნდეკით, ნუ აქ ნეპოტიზმაც იმუშავა და ზაზას შესაშლელმა მუსიკამაც, იმიტომ რომ აქ იქნება წარმოდგენილი აბსოლუტურად ახალი მუსიკა, რომელიც რეპერტუარზე გადადის. Საინტერესო რა რეპერტუარია? Აი, რეპერტუარზე უკვე მოდი ზაზას, თორემ მე ძალიან ვერ საუბრობ. Ზაზა გამოირჩევა თავდაბლობით ხშირ შემთხვევაში და თავის შემოქმედებაზე ცოტა საუბრობს ხოლმე. Და აქედან გამომდინარე, მოდი დღეს დავანგრიოთ ეს სტერეოტიპი და ვისაუბრეთ თქვენ ფართოდ გავშალოთ ეგ საკითხი. Ხო, თორემ მე ისე გამომდივარ, რა ქვია, ბრილიანტის ხელში რო ცოლი იძლევა ინტერვიუს ქმრის ნაცვლად. Baton Zaza, საიდან გაჩნდა ეს იდეა? Იმიტომ რომ ყველა არტისტისთვის მაინც ფიქრობ, რომ რაღაცა მომწიფება ხოლმე რაღაც ყველა ეტაპს. Აი, როგორ მომწიფდა ეს თქვენი შემოქმედებითი საღამო? სად იყო ის ამ მომავალი წერტი, რომ გადაწყვიტეთ, რომ მოდი გავაკეთო? იმის ჩათვლით, რომ ქალბატონი თქვენი მეუღლე მობრძანდა და გითხრათ, რომ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ კონცერტი. Აი, თქვენ როგორ მიხვედით აქ? Მოკლედ, მე სულ მუშაობ. Არასდროს მუსიკოსისთვის არ უნდა იყოს აუცილებელი წარმატება ან რამე კონცერტისთვის ვზარდება, რომ იმუშაოს. Პირიქით, უნდა იმუშაოს, რომ შემდეგ კონცერტამდე მივიდეს. Თუ იმსახურებს, რა თქმა უნდა, ხო? Ხო და ეს კაი ხანი გააგრძელდა, თან შეგვიწყობ ჭარებში ხელი ამ პანდემიებმაც და რაღაცებმაც. Თან მე არა ვარ ხა ისეთი რესტორან მოსიარულე. Კაცი და სახში ძალიან მიხაროდა, იმიტომ მუშაობდი რა. Და გავაკეთე პირველ რიგში დაამთავრე ჩემი ბალეტი სერაფიტი, რომელიც ქართულ მოტივებზე არის და ეთნო კლასიკურ სტილში არის გაკეთებული. ასევე მომივიდა იდეა, რომ ისეთ ძალიან სიზმარა ვარ, ყველაფერი მესიზმება ყოველთვის. ხო, აი შეიძლება ჩამჯდარი ესე რაღაცაზე რო ვფიქრობ და უცებ რაღაცა სიზმარა.
Handakan este mai mult melodii sa. Handakan este peris, ambis, mocolis sa. Romelit ce e melodii. Cada exis melodii. Cada e o melodie așa. Eha gamaxenda, goderdi ce a fel de ambuc, dar Adamian e bio. Ambis guanan. Da, zusta ta e ce am fis, Adamian e bio. Nu te scuzam, dar mă uit pe arău, mi-i spraza asta. Da. Mi-a fost și si bemol, pa o să mă hai. Sara deschid cu agaci, da. O să mă hai și bemol. O da. Este concepția gaștă, orice abat gama, mi-i zmarit, da, o să e rega, pirul, compoziția. Oda, etco barat sa charge desc, ca tu mi meri sam shabat vam si zmer. Meri upkira od kiri si zmer bez gala, ca te smet. Magra, meri al talent idi masala da gruda, da ver ševeli, da ti tkos eto organizmat čamo kav, da kada sam da схвада схвана ери музика да цо да еклектика кондес, ма инс ерти адамианис да цели, арис ерти хели, апсо ерти калиграфия, апсо хелцера, хода. Da, a când am găsit din are, așa e că este ideea, rom, se concepte chat are bolu cum agram. Am istan că să iubile o situație de la asta, eu arăt să am nacrebat mai puțin. Concepte e că ne vom ocupa. Da, cu adevărat fost gawa că trebuie să ne strângem. Arăt că David a bolos și mai. Tot ce am să iubile concert am de să cum Didi Hanks lui exai, cu aram tot ce cartul și se vede America și are erti kino muzică și check nai. Da, dar în Didi istoria că actorul a urat. Quentus, ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი, დარწმუნებული ვარ, შემოქმედებით პროცესში ყველა ეტაპს თავისი ძალიან დიდი წვლილი აქვს. Თუმცა აი რაღაც რაც უფრო მეტად თქვენთვის სენტიმენტალური იყო, რომელი ეტაპს გაიხსენებთ თქვენი მუსიკალური შემოქმედებიდან. როცა ვიყავი 6 წლის ბავშვობა. Და აი მაგ პერიოდში care pe cuțit le suvavi da, ai mai magdros mohta, ce mi energiepsi mire, ba ansambliu ca sa te energiepsi da, pe maxosrom izustatim cei ce nebit miudio, de calo repetiția, zero cuț pirueli cuț nicișem de gruga gankarle, sa da. Sota musi. Agma prava de pe mirat, cuț. Eple pe rol. Hoda. Ai ეს არ მოიწდება არასდროს, ესეც ერთ-ერთი სიზმარი არის ჩემი რა. ხო და ეს არ მოიწდება არასდროს და მან ხვდებოდი, აი ხა ხვდებოდი რა, უბრალოდ გრძნობდი რომ რამდენად სერიოზულ და საყვარო საქმეს მოუკიდა ხელი და შემდეგ უკვე აი მეორე ეტაპი იყო ძალიან სერიოზული, როცა ჯგუფი ადიო იყო ესეთი ჯგუფი. Zaza mi-a minus și da, da, tu m-a luat zone, zura gagnice. Ai sam acat sma, ajari da nahal, ce am usul lui Kavida, mașina mi-a panesta, m-a întrucat, a fost kide upro, mi-a uhtiru, am venit zime, tu ești ari sa trebuie, am avut, da, socialien, armom, sunt ruca, halhi, am văzut, sunt muzicari, tașpanduri, ar copilă, regle. Eu picrop, nici muzica arici, si sam popsul, ca și panduri. E, a genul e bagat, sunt zihar, e tobi. Trosat are meu, ai auzit, ai jazz cafe, Tazanova, s-a dat să ramde de gasa cu rița unde, cu scone repetiție, ai muzică se tombe, si mi-o vede, dar nu ai sau sari gare moi, neba home, e clar că s-a auzit pe bihleba. Tazanova are o jazz. Gata, ți-o zic, ca ara, ara, mi-o zic, conda, izgamot stile, bă, sunt. Da, gata, ți-o zic, hero, de ara, zusta de iseru, gursuar, de iseru, ca uita, armo, gemeli, dar nu ai martva sau sar gare moi, ar moști. Trebuie realura dar iski de bevri aseti jazz bare bi jazz cafe bi ta sa interesuat cueni robert sa seti gamu stili musicosi she paseba ai mahal gazda tau baze robert picrop ta numati musicaluri gemone baram de dem tchovat cueni sa asta ai mai iseti tau ba modis iseti baushobi modian iseti ahal gazda modian ro aia
Чем за бедные рекация? Эсетебия, экономисты бы срок паутуя, эсетебия, эсетебия, инженерия, да, сейсмология бы срок паутуя, эсетебия, гада шарю, Da, ai ყველა თაობის მუსიკოსი არის წარმოდგენილი იქ და ახალი თაობა მოდის, ai ყოველ წელს მიძრდება და მიძრდება საოცარი მუსიკოსები არიან. Საოცარი. Ან არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებ ერთად. Da, ეს უფრო საინტერესო ხდის ალბათ ამ პროცესს, რადგანაც თქვენ ვართ ოჯახობანა, თქვენ რეალურად თქვენი ოჯახური თანაცხოვრება და საქმე ერთმანეთისგან უკვე შეიძლება აღარც გამოიყოფა. Როგორი არის პროცესში ერთად თოლქმის მუშაობა ეს ერთ ერთი საქმე? Როგორია თქვენი იმი და ანუ ჩვენ ვქვათ სახლის სტუდია, ანუ სახლის შემოქმედებითი სტუდია. Zaza mușaos muzikaze didotaxshi, lotshi me mak samontajo da vart zaza khmagam mikete da vart fleshkebis srolashi. Zonebatari daqopili. Zonebatari da. Tavidan guiqirda daqera, magram ekha ekha kargat viqirda. Davostatit. Davostatit. Itsit ra me minda autsilebat aghnishno. Rom am koncertshi igebs monatsileobas vqat saotsari artistebi, garda vqat im shesanishnavi muzikosebisa da pqinvale dirijori akhalgazda saotsari muzikosi Kakhi Solomnishvili u dirijorebs sazokroskas. Kho, Evgeni Mikhladzis sakhalobis orkestri ikneba, Kakhi u dirijorebs muzikosebidan iknebian, ra vitsi pqinvale ჩვენი ოჯახის წევრები, აი რომელი ერთი ჩამოვთვალო ლევანდესაძე, პატა ანდრეაძე, გიორგი მელიქიშვილი, რა ვიცი, აი არ მინდა ვინმე გამოვჭე თათო ჯაფარიძე ჯაზის პიონერი, თუმცა აქ ჯაზური, ხო, ირაკლი მენთაშა არ მინდა ვინმე გამოვჭეს, თუმცა აქ ჯაზური მოტივები ნაკლები იქნება. Da, raminda, tkva, nato metonidze, nato metonidze, da, saucari artistebi, da, ძალიან ამაყივარ რატომ, ბატონი ავტომახარაძე იღებს მონაწილეობას, ბუმბერაზი, მსახიობი, ბატონი მურმანჯინორია, ნანაშონია, ზუკა პაპუაშვილი, ნიკა წულუკიძე, რომელიც, ნუ, ისეთი არტისტულობით გამოირჩევა, რომ რა გითხრა, და მე მგონი საინტერესო საღამო, და რაც მთავარია, ხიშვილების ნაციონალური ბალეტი და უნდა წავიტრაბახო, რომ ილიკო სპეციალურად ამ საღამოსთვის დგამს ფანტასტიკულ ქორეოგრაფიას. თქვენი მონაყარლიდან ახ მე რაც შთაბეჭდილება, ეს ვიზუალურად წარმოვიდგინე, მაყურებელს ამ სმენელს ელოდება ზეი. ნამდვილად. კი, ნამდვილად და სხვათაშორის ძალიან საინტერესო და ისეთი დახვეწილი მოცეკვავე ნინო მახათაძე ასევე. Აქ იქნება მუსიკის, ბალეტის, ქორეოგრაფიის და რასთავარია კინოსა და თეატრის ერთგვარი სინთეზი. Და ვიდეო არტი, რომელიც მარკ უნდა აკეთებს საოცარ აია. Ისეთი სურეალიზმი გააკეთა ვიდეოში, რომ არ ვიცი, სალვადორ დალი არის არტოს ბაღის ფოტოგრაფი. Ну, ეს ჩემ თვალებზეც დამეკა, მაგრამ რაღაცა. Ოღონდ არტოს ბაღის რეაბილიტაცია. Ბახო, დასახელება დაიხელია კოკაკოლა შევთავაზო ჩვენ სტუმრებს. Კი ბატონო. ხო? Madloba. Gatan dasakhelebazats khom ar movamobot 1-2 sitqvit. Rats Coca-Cola-s dasakhelebaze? Ara. Orshabatis ghamis sizman. Zalian visaobret orshabatis. Ai ekha me getqvit Coca-Cola-stan dakavshirobit. Tu gvismene uprosebi. Ratkhmaunda. A Coca-Cola-s uprosebi. Tu gvismene me zalian minda didi survili maqs, itorom ik emigratsiashi zalian qelas uqvarda da zalian popularuli qo. A Sakro Coca-Cola. Alublis, aromatic. Alublis, aromatic. Ai me saot ce vada, gake te tra, ar, ar. Ai, Coca-Cola-s moqvarulis gan, aris eseti khovnar cheva. Vortebi sheitkleba itkvas. Zalian didi madloba stumrobistvis. Didi madloba. Rogor qoltvis did zarmatebas gisurvelt da qoltvis vtqvebi tkveni urtiertobis sintezit mushaobashi samsaqurs garet rogor urtiertob zalian sasemundo. Salam, ese damshidobet. Me tkven gismemdit zalian qoradgebit da tsvebia tavistav tkveni taqvanis zemeli
მარ. Და სულ მინდოდა და ესეთი კითხვა დამესვა და ბოლო კითხვა იქნება და მერე გაგიშვებ. Როგორც წყვილი და თქვენ მუშაობთ, როგორც აღვნიშნეთ ერთად, ხო? Რა როლი აქვს თქვენს მეუღლეს თქვენ შემოქმედებაში? Banaluri kitva are შეიძლება, მაგრამ მის გარეშე თუ შეიქმნება და ეს ყველაფერი. Უბრალოდ მოადგილეთ რა. Ორ კაციან ოჯახში მე ვარ დირექტორის პირველი მოადგილე. Ძალიან საინტერესო და ვიზუალურად რა ვთქვა, აი ფილარმონიასთან მუზარო დგას, ზომებში ვერ მთხარი, უბრალოდ ფერში არ. ისეთი სიუარ გავაბრუნებ. Ha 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 ha.